დღეს საქართველოს ბანკის სივრცეში სოლოში გაიმართა კანტის აკადემიის შეხვედრა თემაზე სილიკონ ველის აზროვნების სტილი და შეხვედრის განმავლობაში მონაწილეებს ძალიან პრაქტიკული რჩევები გავუზიარეთ. ვისაუბრეთ სილიკონ ველის მაინდსეტზე, რა ქმნის სილიკონ ველის წარმატებას, როგორ შეიქმნა სილიკონ ველი და როგორ არის ის ტექნოლოგიური ინოვაციების მთავარი ჰაბი და ეპიცენტრი მსოფლიოში, რა არის ის მიდგომები, ღირებულებები, რითაც იქმნება სილიკონ ველის სტარტაპ ეკოსისტემა და ინოვაციები, მისი წარმატების ფორმულა, ვისაუბრეთ კრეატიულ გარღვევაზე, ვისაუბრებთ ინოვაციების მართვაზე. ამ შეხვედრის მიზანი ასევე იყო ჩვენი პროგრამის პრეზენტაცია. ოქტომბერში კანტის დელეგაცია მიემართება სილიკონ ველიზე, რადგან ადგილზე მეტაში, Google-ში, Apple-ში და გლობალურ კორპორაციებში გაეცნოს იმ ტექნოლოგიურ პროგრესს, იმ მიდგომებს, რომლებსაც ქმნის სილიკონ ველი. ჩვენ ასევე გვექნება ვიზიტები და სპეციალური ვორქშოპები სტენფორდის და ბერკლის უნივერსიტეტებში და ჩვენ მივცემთ ახალგაზრდებს საშუალებას, რომ ის, რაზეც დღეს ვისაუბრეთ თეორიულად, პრაქტიკაში ნახონ და შეიცნონ კალიფორნიაში, სილიკონ ველიზე.